ინციდენტი გორში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის კამერა დაამტვრიეს. გორის რაიონის სოფელ ზეღდულეთში მოსახლეობასთან ქართული ოცნების ლიდერების შეხვედრის ჩაშლა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა სცადეს. ადგილობრივების განმარტებით ქალბატონი, რომელიც შეხვედრაზე ყველაზე მეტს აქტიურობდა, ადგილობრივ ხელისუფლებას სხვა სოფლებიდან ჰყავდა მოყვანილი. ნაციონალურობის აქტიურობის მიუხედავად შეხვედრა მაინც შედრა და მოსახლეობამ საკუთარ პრობლემებზე ღია დისაუბრა. რო იღებდა კამერას რო იღებ მიდი და სასწაულს ხარ. ეხა მოვიდა ივანიშვილი დაალაგებულ ქვეყანაში, აქამდე სად იყო? რუსებმა გამოგზავნეს, არ გმინდა და იმიტომ მოვედი. სააკაშვილის ამდე ნიხნის შრომას ხალხი უგდებს ხალხი. ეგრეა, ივანიშვილი არ მინდა ხალხი, ხო შეიძლება რომ გამოსვენ. ნაციონალი რა თქმა უნდა. ეს არის ადგილობრივი გამგეობის წარმომადგენელი, ზოგის და, ზოგის ცოლი. არ ვიცი, რატო აქტიურობენ, ალბათ ეს არის ზემოდან დავალებული, რომ ჩაიშალოს შენი შეხვედრები, მაგრამ ხალხში რამხელა მუხტია, ხალხს უჭირს ხალხო. ეს არის სინამდვილე, ეს არის რეალობა. 3-4 კაცის ძახილი ამას ვერ შეაჩერებს, რაც ჩვენ დაწყებული გვაქვს, რაც ამ ხალხის ნება, ამ ხალხის სურვილია. ჩვენ ყველას გვინდა ერთიანი, ძლიერი, სამართლიანი, დასაქმებული საქართველო ჰქონდეს და ჩვენ ამას აუცილებლად მივახსენებთ ოქტომბერში.